მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო, თქვენი იმყოფებით არხზე Video Lessons და დღეს მე მინდა შევეხო ჩემს უკვე დადებულ ვიდეოს, რომელიც განთავსებულია ჩემს YouTube არხზე და ეხება აჭარანეთისა და iMovies-ის აპლიკაციებს. იმ ადამიანებს, ვისაც გექმნებათ უფრო სწორად გარკვეული სახის პრობლემები გადმოწერასთან, მიყევით ამ კონკრეტული ვიდეოს ინსტრუქციას და თქვენ შეძლებთ უპრობლემოდ გადმოიწეროთ მეგას საღურუბლო სისტემიდან ეს აპლიკაციები ნებისმიერი პლატფორმისთვის, იქნება ეს კომპიუტერი, Android-ი თუ iOS-ი. აი ახლა მე გადავალ ჩემს YouTube არხზე. შემდგომ გავხსნი ამ ვიდეოს და როგორც ხედავთ, ვიდეოს ქვემოთ არის მოცემული მეგობრებო ლინკები. გადავალ თითოეულ მათგანზე. როგორც კი გაიხსნება, აი ეგ წერია მეგობრებო, რომ ეს არის PC ვერსია, უბრალოდ დავაწვევით download ღილაკს. გადმოწერა დაწყებულია, როგორც ხედავთ, ხაზი ივსება ძალიან მარტივად. ესეც ასე გადმოწერილია. იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ Android-ის ვერსიისთვის. და რა თქმა უნდა iOS ვერსიისთვისაც. ესეც ასე, ყველაფერი გადმოწერილია. შემიძლია ბრაუზერი გავთიშო. დაუნლოადებში შევიდე და როგორც ხედავთ, სამივე ვერსია უპრობლემოდ გადმოწერილია. სულ ეს არის მეგობრებო, რაც არის საჭირო, რომ განახორციელოთ უშუალოდ მეგა საღურუბლო სისტემაზე და არ ჭირდება მას არანაირი დამატებითი, ასე ვთქვათ, წვალება ან რაიმე სახით პირდაპირ მეგაზე რეგისტრაცია. ვინაიდან და რადგანაც თქვენ შეგიძლიათ სრულიად უპრობლემოდ რეგისტრაციის გარეშეც გადმოიწეროთ ეს სამივე აპლიკაცია, ვინაიდან და რადგანაც ეს არის სრულიად უფასო სერვისი, რომელსაც მე ვიყენებ თქვენთვის ფაილების გასაზიარებლად. დღეისაც კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა შემომეთავაზებინა და გამეზიარებინა. თუ რომელიმე თქვენთაგანს გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში, დამიკავშირდეთ ჩემი რომელიმე სოციალური ქსელის გამოყენებით, ან მომწეროთ პირდაპირ Skype-ში, რომლის მისამართიც არის მიშო 1207. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.